Ucrainis dazoruis braldeba sakartvelos oficialuri Tbilisi mtkicebulebebs itkhovs. Sakhamtsipo usaptkhobis samsakhori ukrainul mkhares moutsodebs sasrapot tsarmoadginos gazhgerebuli braldebebis damadastorebeli mtkicebulebebi. Usaptkhobis samsakhoris analitikuri departamentis direktori Georgi Sabedashvili vertdeba kurieri PS. Baton Georgi, mogesalmebit madloba chartvistvis. Mogesalmebit madloba moutsovistvis. Sagamshvidobis, baton Georgi. Madloba chartistvis Ucrainis samkhedro dazveruis mier gavtselda informatsia romlis mikheduitats titkos da sakartvelos spetsialur samsakhurebs aqt paruli kavshirebi Rusetis Federatsiis shesabamis samsakhurebtan sakartvelos territoriis gavlits kontrabanduli tvirtebis gadatanis organizebis miznit da ganxadebashi me daumatep romelis tken dges tken mauzqeba am sakitse gavtsela ukitkhulobt shemdegs mouzodebt ukrainul mkhares da uqomneb am informații, dar mă dați torebelim, tkice bulebebi, mace, samartle brivi, reagirebi, smiznit. Homar dacă au și rebian ucrainele colege. Ok, salme bitki de virtual, sam suharot, ceni ucrainele colege bispridan, am drum de anumhtara informații, kazia reba, nici nu s-a chitat dacă au și rebit, ceni de virtual, rugur, scanska de bașit, ca s-au mișnet, sus, ca vime orotron, scausi tipis. Raldebebi, საჭიროებს utkuar მტკიცებულებებს tam მტკიცებულებების დროულად გაზიარებას, შესაბამისად, ველოდებით, ჩვენ უკრაინელ კოლეგებს, საბოლოო ჯამში, რა თქმა უნდა, ძალიან დამაზიანებელი და სამწუხაროა აღნიშნული ფაქტი, თუმცა კიდევ ერთხელ ვიმედოვნებთ, რომ უახლოს პერიოდში მივიღებთ შესაბამის ინფორმაციას. Baton Gheorghe, informații surtiert gatsul arăti სახელმწიფო შორისი ხელშეკრულებით არის განსაზღვრული. Anu, ucrainul მხარეს აქვს ვალდებულება, მოგაწოდოთ მტკიცებულებები ასეთის არსებობის შემთხვევაში. Რა ვადაში ელოდებით თქვენ აი ამ მტკიცებულებებს? Მოგახსენებთ, ჩვენს ucrainel კოლეგებთან, მეცაც გეტყვით პარტნიორებთან, გვაქვს მუდმივი კომუნიკაცია. Da, ველოდებით, რომ აღნიშნული საკითხი უახლოს პერიოდში იქნება გადაწყვეტილი. Ხელშეკრულება თუ ხელშეკრულების გარეშე ჩვენი კომუნიკაციის ხაზები ითვალისწინებს მსგავსი ტიპის ინფორმაციის გაზიარებას, მით უმეტეს, როდესაც არსებობს შეთანხმება ჩვენს და უკრაინის მხარეს შორის, რომ მსგავსი ტიპის ესეთი მძიმე ბრალდება პირველ რიგში, რა თქმა უნდა, უნდა გაუზიარდეს შესაბამის სახელმწიფო უწყებას. Აღნიშნულიდან გამომდინარე, ვიმედოვნებთ, რომ ეს უახლოს პერიოდში განხორციელდება. Batono Gheorghe, საქართველოში ucrainis საელჩოს წარმომადგენელს გუშინ შეხვდა სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ხელმძღვანელობა, თუ შეგიძლიათ რომ გვითხრათ, ვინ იყო კონკრეტული პირი და უფრო მეტი რომ მოგვიყვეთ ამ შეხვედრის შესახებ. Ჩვენი წარმომადგენელი, სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის წარმომადგენელი, რა თქმა უნდა, შეხვდა შესაბამის წარმომადგენელს უკრაინის საელჩოსი. Ამ შემთხვევაში დეტალებზე საუბრისგან თავს შევიკავებ, კონკრეტული პირის ვინაობის დასახელებისგან, თუმცა კიდევ ერთხელ სურს აღვნიშნო, რომ გვაქვს ჭიდრო კომუნიკაცია, აღნიშნული კომუნიკაცია არ გაჩერებულა, არ შეწყვეტილა. Მით უმეტეს, შექმნილი ვითარების ფონზე მიმდინარეობს უფრო აქტიურად, ეს ხდებოდა მანამდეც, ამ განცხადებამდეც და რა თქმა უნდა ამ განცხადების შემდეგაც. ჩვენი მხრიდან არასდროს არ დაგვიტოვებია კითხვის ნიშნები ჩვენ უკრაინელ კოლეგებთან კომუნიკაციის ფარგლებში. Შესაბამისად, ანალოგიურ ნაბიჯებს ველოდებით ჩვენი უკრაინელი პარტნიორების მხრიდან. Სწორედ აღნიშნულს ემსახურებოდა სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის დღევანდელი განცხადებაც. Ჩვენი თანამშრომლობა იმსახურებს იმას, რომ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურმა და ზოგადად სახელმწიფო უწყებებმა უკრაინის სახელმწიფოსგან მიიღოს ინფორმაცია, თუკი ასეთი რამე რეალობა შეესაბამება, რაც ნაკლებად სავარაუდოა, პრაქტიკულად გამორიცხულია. Თქვენ აღნიშნეთ, რომ აქტიური კომუნიკაცია არსებობს უკრაინულ მხარესთან, თუმცა ამ შემთხვევაში საინტერესოა პარტნიორი ქვეყნები თუ ჩააყენეთ საქმის კურსში. ჩვენს ამერიკელ პარტნიორებთან და ზოგადად სტრატეგიულ პარტნიორებთან იქნება ეს ამერიკის შეერთებული შტატები, დიდი ბრიტანეთი თუ
ჩვენი სტრატეგიული მოკავშირე ქვეყნები გვაქვს ყოველდღიური ურთიერთობა. Როგორც tehnicul doneze, ყოველდღიური დღეში, რამდენჯერმე მიმდინარეობს კომუნიკაცია ჩვენ შორის, ასევე აღნიშნული პარტნიორობა მაღალ პოლიტიკურ დონეზეც მიმდინარეობს, ჩვენ გვაქვს მუდმივი კომუნიკაცია, ჩვენ გვაქვს მუდმივი შეხვედრები, მათი მხრიდან დღის განმავლობაში გავრცელდა უამრავი ინფორმაცია სწორედ ჩვენ პარტნიორების შესახებაც, მათი მხრიდან არასდროს am comunicații sparglepsi, am intensiuri comunicații sparglepsi, zgavsi, miahloebuli, sakitkiski, arazdrosar, samočrila, čuentan comunicații sparglepsi, radski devertkel, miuti tepsi masrom, aucilevla sačiroeb, sahnišnuli sakitki garkovas, radgan, rodesat čueni strategii uli, mokaushirebi, da partnerebi, romtenerta, da sutanušom, tu amravnišnelovan sakitkse, hoveldri u režimši, zalien intensiurat, am temastan დაკავშირებით ჩვენ არ გვესაუბრებიან იქიდან გამომდინარეობს ამერიკელებისგანაც არ ყოფილა ამ საკითხთან დაკავშირებით დაინტერესება სწორედ ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორებში როგორც მოგახსენეთ მათ შორის ამერიკის შეერთებული შტატები პირველ რიგში ამერიკის შეერთებული შტატები იგულისხმება მათი მხრიდან არ ყოფილა არც ერთხელ მსგავსი ტიპის კომუნიკაცია და როგორც ჩვენ განცხადებაში მოგახსენეთ, ეს არ არის რიგითი ჩვეულებრივი ბრალდება. Ეს არის მნიშვნელოვანი განცხადება, მსგავსი ფაქტის არსებობის შემთხვევაში ჩვენ ვიქნებოდით აუცილებლად ინფორმირებული ჩვენი სტრატეგიული პარტნიორების მხრიდან და ამ შემთხვევაში ცოტა გასაკვირიც არის რომ ესე ასე ვთქვათ მედიის საშუალებით ჩვენი უკრაინელი კოლეგების მიერ ვიგებთ მსგავსი ტიპის ინფორმაციას იმ შემთხვევაშიც კი თუ აღნიშნული სიმართლეს შესაბამებოდა თეორიულადაც კი აღნიშნული ჯერ უნდა გაზიარებულიყო შესაბამისი კომუნიკაციის არხებით რომელიც ძალიან კარგად იციან ჩვენმა კოლეგებმა ბატონო გიორგი, თუ საფუძველი არ არსებობს და ამაზე განცხადება ფინანსთა სამინისტრომაც გააკეთა, რას უკავშირებთ ამ ტიპის განცხადებას ჩვენი მეგობარი ქვეყნის მხრიდან, უკრაინისგან? Იცით, მე შევეცდები, რომ არ შევიდე განხილვაში და პოლიტიკურ დისკუსში იქ, რაც თქვენ იხილეთ ჩვენი სამსახურის განცხადებაში, არის დასახელებული მიზეზი, რომელიც შესაძლოა ნებსით უნებლიეთ სწორედ ამ მიზეზს, ამ მიზანს ემსახურებოდეს, რაც ძალიან სამწუხაროა, თუმცა მეტი დეტალის განხილვისგან თავს შევიკავებ, მეტი დეტალში, დეტალებში აღარ შევალ და დაველოდებით ჩვენი პარტნიორების, ჩვენი კოლეგების მიერ განხორციელებულ კომუნიკაციას. Bolusken minda rom kitkhot amerikuli da britanuli dazorvis samsakhurebi bolo periodchi aktivrat saubroben rom sakartvelos okupirebuli territoriebidan rusetma jarebi ukrainashi gaiqvana tken shegizlet am faktis dadastureba mogakhsenebt sakartvelos okupirebuli territoriebze gantavsebuli saokupatsio zalebis garkovli natsili garkovma natsilma datova sakartvelos okupirebuli territoriebi გარკვეულმა ნაწილმა, რა თქმა უნდა, ზოგადად ამ საკითხთან დაკავშირებით ხშირია საუბარი უკრაინაში მიმდინარე ომის კონტექსტში, ხშირად განიხილავენ ჩვენს ოკუპირებულ ტერიტორიებზე უკანონოდ განთავსებულ რუსულ სამხედრო ძალებს და მათ გადაადგილებას. აუცილებელია, რომ აღინიშნოს ერთი მნიშვნელოვანი გარემოება. Საქართველოს პოლიტიკა ოკუპირებული ტერიტორიების მიმართულებით, ოკუპირებული აფხაზეთის და ცხინვალის რეგიონის მიმართულებით, იქ ოკუპირებულ ტერიტორიებზე მაცხოვრებელი მოსახლეობის მიმართულებით, რა თქმა უნდა არის სამშვიდობო და წლებია ეს პოლიტიკა შეთანხმებულია ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებთან, ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორებთან შესაბამისად. Am კონტექსტში უკრაინაში მიმდინარე საომარი მოქმედებების კონტექსტში ოკუპირებული ჩვენი ოკუპირებული ტერიტორიებიდან საოკუპაციო ძალების გადაადგილების დაკავშირება შესაძლოა ზოგიერთ შემთხვევაში არ იყოს სწორი.
თუმცა კიდევ ერთხელ გიდასტურებთ, რომ და ეს ხელმისაწვდომია აღნიშნული ინფორმაცია ღია წყაროებშიც, რომ საოკუპაციო ძალების წარმომადგენლებმა გარკვეულმა ნაწილმა დატოვა საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიები. Გასაგებია, მადლობა ბატონ გიორგი ჩართვისთვის. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ანალიტიკური დეპარტამენტის დირექტორი გიორგი საბედაშვილი პასუხობდა ჩვენს შეკითხვებს.